ოპოზიციამ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა? ამ კითხვაზე საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი არ გვპასუხობს. ხალხის სამოქალაქო სექტორის ოპოზიციის ნაწილი კი ფიქრობს, რომ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა დაუშვებელია და ოცნების მთავრობის ლეგიტიმაციას ნიშნავს. ნაწილი კი ქვეყანაში რეპრესიული პრორუსული მმართველობის შეცვლის ფორმად მუნიციპალიტეტებში ოპოზიციის გამარჯვებას მიიჩნევს. საიდან უნდა მოვიდეს ცვლილება? რატომ შეიძლება ოცნებამ ახალი საპარლამენტო არჩევნები დანიშნოს და თუ კი მართლაც ასე მოხდება, როგორ შეხვდება პროცესს დრაკონული კანონების ფონზე დამოუკიდებელი მედია და სამოქალაქო სექტორი? დარჩით ჩვენთან, წინ სალომე ზურაბიშვილთან ინტერვიუ გელოდებათ, ეს სათვალია. მადლობა ქალბატონო პრეზიდენტო, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გვქონდეს საშუალება თქვენ გესაუბროთ მით უფრო ქვეყანაში მიმდინარე ინტენსიური პოლიტიკური პროცესების ფონზე. თუმცა, რადგან ჩვენი აუდიტორია სპეციფიკურია, მაინც ვეცდებით ჩვენი საუბარი დავიწყოთ რეგიონულ ჭრილში, რეგიონებში მიმდინარე აქტუალური პრობლემებით და საკითხებით. რამდენიმე დღეა, რაც გამოვედით ერთგვარი კრიზისიდან, რაც დიდი თოვლობა მოუტანა დასავლეთ საქართველოს. თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ პოლიტიკური პროცესების ფონზე, როდესაც კრიზისს შეხვდა ქართული ოცნება და ეს არ არის პირველი შემთხვევა, იგივე შოვის ტრაგედიამაც აჩვენა, რომ კრიზისებთან გამკლავება სირთულეა და უჭირს ქართულ ოცნებას. ამის მიუხედავად ჩვენ ვხედავთ, რომ ამ რეგიონებში ქართული ოცნების მხარდამჭერთა რაოდენობა კვლავაც მაღალია. იგივე რაჭის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ. თქვენ როგორ გესახებათ, რა იწვევს ამ გაურკვეველ დამოკიდებულებას რეგიონებში ასეთი კრიზისების ფონზე? რეგიონებში მოსახლეობასა და მმართველი პარტიის მიმართ და მეორეს მხრივ, როგორი უნდა იყოს მმართველობითი ვერტიკალი მაშინ, როდესაც ლოკალურ დონეზე იქმნება კრიზისები? მოგესალმებით და ძალიან მოხარული ვარ, რომ მეძლება საშუალება, რომ სწორედ რეგიონალურ მედიას მივმართო, იმიტომ რომ სამწუხაროდ უფრო ხშირად ჩვენ ვართ მიმართული ცენტრალურ მედიისკენ და ხშირად არ გვაქვს იმის საშუალება, რომ სწორედ რეგიონების გამოწვევებზე ვისაუბროთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ტიპის ქვეყანაში და დღევანდელ სწორედ პირობებში. თქვენ დაიწყეთ იმის მტკიცებით, რომ თურმე რეგიონებში კვლავ ხელისუფლებას აქვს დიდი მხარდაჭერა, არავინ არ ვიცით რეალურად რა მხარდაჭერით სარგებლობს დღევანდელი მართველი პარტია რეგიონებში, იმიტომ რომ ჩვენ თუ დავეყრდნობით არჩევნებს, ვიცით თუ რაოდენ გაყალბებული იყო და თუ რაოდენ მრავალი ბერკეტი იყო გამოყენებული სწორედ რეგიონებში იმისთვის, რომ მიეღწიათ იმ რაღაცა 103 და 105%-იან შედეგებს, რაც მიიღეს რეგიონებში. ასე რომ ის ზუსტი გამოკვლევა იმისი თუ რა მდგომარეობა არის ამ კუთხით რეგიონებში, რა არის ხალხის განწყობა, ძალიან რთული არის ყველასთვის და მე მგონი გამოვიდეთ ჯობია ამიტომ ფაქტებიდან. და ფაქტები იმას გვიჩვენებს, რომ რეგიონების პრობლემების გადასაწყვეტად არაფერი არ კეთდება დღეს. მართველი პარტია, რომელიც ცენტრში, ასე ვიტყოდი, არის ძირითადად დაკავებული იმითი, რომ შექმნას ახალი რეპრესიული ან კანონმდებლობა, ან მიიღოს ახალი რეპრესიული ზომები, დააშინოს ინტიმიდაციით, მართოს ქვეყანა. არაფერს არ აკეთებს, რომ რეალურად მართოს ქვეყანა, რასაც ქვია მართვა. მართვა რა არის, რომ ავხსნათ ეს ცნება, მართვა ნიშნავს იმას, რომ გადაწყვიტო რომელიმე პრობლემა. და ამ კუთხით ჩვენ ვართ იმ მდგომარეობაში, რომელიც მართლა ძალიან საინტერესო არის, რომ არ იყოს ეს ტრაგიკული, როცა მართველი პარტია, რომელსაც გააჩნია ყველა ბერკეტი, რაც შეიძლება ქონდეს მართველ პარტიას, ერთპარტიული პარლამენტი, ყველაფერი არის მის ხელში, ბიუჯეტი, ადგილობრივი თვითმმართველობა, ცენტრალური მართველობა, ანუ არაფერი არ აკლია იმისთვის, რომ მართოს და რეალურად არ მართავს. ქვეყანას აყენებს რაღაცა პრესის ქვეშ. და ეს ყველაფერში მერე გადადის და ვხედავთ ამის შედეგებს, რომ გინდათ სტიქია, გინდათ ჩვეულებრივი პრობლემები, არაფერი. არ არის გადაწყვეტილი და იქ, სადაც მაგალითად ვხედავთ, რომ სტიქიის დროს დააკლდათ ის სპეციალური ტექნიკა, რომელიც უნდა არსებობდეს, რომელიც ერთ დროს არსებობდა რეგიონში და მერე რაღაცნაირად გაიყიდა თუ გაფლანგეს, არ ვიცი როგორ მოხდა. იქ ამისთვის არაფერი არ კეთდება და წავიკითხე, რომ ამ დროს საპატრულო პოლიციისთვის უცებ გამოცხადდა ტენდერი, საიდანაც 250 ახალი მანქანა უნდა შეიძინონ საპატრულო პოლიციისთვის. კიდევ ერთხელ ეს არის რეპრესიული მანქანისთვის და არა იმისთვის, რომ გადაწყდეს რომელიმე პრობლემა. გვაქვს ამავე დროს სერიოზული სხვა ტიპის პრობლემები, ეკოლოგიური პრობლემები. სტიქია სტიქიად არის, მაგრამ ის ეკოლოგიური პრობლემები, რომელიც მთლიანად რეგიონებს მოიცავს და თქვენ აღნიშნეთ რაჭის პრობლემა, რომელიც ასევე ეკოლოგიური იყო, მაგრამ ჩვენ გვაქვს იგივე ჭიათურაში მაგალითად. ჭიათურას ეკონომიკური პრობლემა კიდევ სხვა არის, ამ ეს გაფიცვები, რაც დღეს უკვე 28 თებერვლიდან არის გამართული ჭიათურაში, არის მიმართული იმისკენ, რომ გამოსწორდეს მუშაობის პირობები, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან სერიოზული ეკოლოგიური პრობლემა, რომელსაც არავინ არ აქცევს ყურადღებას და რომელიც იწვევს ძალიან რთულ შემდეგ შედეგებს ჯანმრთელობისთვის და ამაზედაც არავინ არ ზრუნავს. მე არ ჩაუღრმავდები მაგალითად ჭიათურის პრობლემებს, იმიტომ იქ არის ძალიან გადაკვანძული ძალიან ბევრი რამე. და ის კომპანიები, რომლებიც იქ დღეს არიან მმართველობაში, რეალურად არიან თვითონ გადაჯაჭვულნი ხელისუფლებასთან და ამიტომ ძალიან რთული არის იმისი თქმა გარედან, როცა არა ხარ ჩახედული იმ რეალურ პირობებში, რაც არსებობს და როგორ ნაწილდება იქ შემოსავალი და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი რამე არის ნათელი, რომ ის მოსახლეობა, რომელიც გამოსულია და აპროტესტებს, რას ითხოვს პირველ რიგში? ითხოვს, რომ ხელისუფლებიდან ვინმე მოვიდეს და დაელაპარაკოს და ესეც არ ხდება. ეს არის იმის მასშტაბი თუ რამდენად ვერ მართავს ქვეყანას და ვერ დამისახელებთ ვერც ერთ გადაწყვეტილებას მიღებული, ვთქვათ, არჩევნების მერე, რომ არ წავიდეთ შორს წარსულში, რომელიც გვაჩვენებს, რომ რაღაცა პრობლემა გადაწყდა, მოგვარებული არის, თუნდაც პატარა დონის და პატარა ზომის. თქვენ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი აღნიშნეთ და მეც მინდა ჩვენი აუდიტორიისთვის ხაზი გაუსვა ამას. ერთი, რეგიონების როლის შეფასებასთან დაკავშირებით თქვით, რომ სათანადოდ არ არის შეფასებული იქ მიმდინარე მოვლენები და შესაბამისად პასუხი არის სუსტი და აქვე ჩვენმა აუდიტორიამ ძალიან კარგად იცის, რომ მზია ამაღლობელი არის ჩვენი დროის პირველი ქალი ჟურნალისტი, რომელიც ამ წუთას სწორედ ვაჭარის რეგიონიდან არის საპატიმროში, სწორედ მისი პროფესიული საქმიანობის შესრულების გამო. თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენ არ გვაქვს ზუსტი საზომი რეგიონებში, როგორი არის ქართული ოცნების მხარდაჭერა და გეთანხმებით, ზუსტი მონაცემები ამ წუთას თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ არჩევნების შედეგები არის სადავო, ვერ გვექნება, მაგრამ იგივე პროტესტების ფონზე ჩვენ ვხედავთ, რომ პროტესტი მიმდინარეობს, თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლების ერთგვარი ქების ფონზე, იგივე ჭიათურაში, რაც ასევე მიუთითებს იმას, რომ ლოკალურ დონეზე მაინც გულწრფელად თუ სხვა მოტივებიდან გამომდინარე მხარდაჭერა ან საჯაროდ გაცხადებული მხარდაჭერა ასე თუ ისე ქართულ ოცნებას დღეისათვის მაინც აქვს. აქვე მინდა სწორედ ამ კონტექსტში გკითხოთ, მაშინ როდესაც 2024 წლის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ მოახერხა და მაჟორიტარების ნაცვლად დელეგატების ცნება შემოიტანა, ჩვენ ვნახეთ, რომ საპასუხო მსგავსი მოქმედება ოპოზიციისგან არ გვქონია. ხომ არ ფიქრობთ, რომ მთლიანობაში საზოგადოებასთან დაშორებული ასევე ოპოზიციაც, რომელიც რეგიონულ აუდიტორიასთან არ მუშაობს? ძალიან ძნელი არის, ეხლა მე არა ვარ იმისთვის აქ მოსული, რომ გავაკრიტიკო ოპოზიცია, ვიცი რომ არის გარკვეული სისუსტეები და ძალიან რთული არის რეგიონებთან ურთიერთობა, რას ნიშნავს რეგიონთან ურთიერთობა, რაზე არის დამოკიდებული იმ დროს, როცა პრაქტიკულად მთლიანად ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელიც არ არის თვითმმართველი, არის სიტყვიერად თვითმმართველობა, ოღონდ არის ძალიან დამოკიდებული ცენტრალურ ხელისუფლებაზე. მთლიანად არის ერთ პარტიის ხელში, ხო? რაღაცა გამონაკლისები რაც არის, ის აღარც არის გამონაკლისები სერიოზულად. რეგიონალური მედია არის ესეც ძალიან შეზღუდული თავისი რესურსებით და ამისი მაგალითი არის, რომ აღმოჩნდა მზია ამაღლობელი და გახდა ერთგვარი სიმბოლო იმ პროტესტის, თუნდაც რეგიონებში, მაგრამ საშუალებები ამ რეგიონალურ მედიის, რომ რეალურად მიწვდე ადამიანებს და იქ გააშუქო სხვადასხვა პრობლემები არის ძალიან შეზღუდული. ცენტრალური ტელევიზიები, რომლებიც წვებიან სწორედ, ეს იქნება საზმაუსი თუ ასევე იმედი, ისინი არიან ასევე ერთ ხელში და მთელი ბრძოლა რაც მიმდინარეობს ეხლა საზმაუსზე, რომ საზმაუსი გაიხსნას და თავისი როლი შეასრულოს, ეს არის კიდევ ჩასატარებელი ბრძოლა. ჯერ არ არის გამარჯვებული ბრძოლა. ამიტომ ძალიან რთული არის, რომ მიწვდე იმ ადამიანებს, რომლებიც არიან და ეს ვიცით, იმ სიტუაციაში, როცა არ არის განვითარებული რეგიონში ცალკეული ბიზნესები, დამოუკიდებელი ბიზნესი, ყველა არის დამოკიდებული რეალურად მუნიციპალიტეტზე. ან იმიტომ, რომ ოჯახის რომელიმე წევრი მუშაობს მუნიციპალიტეტში და ამდენად ეს პირდაპირი ჯაჭვი არის, ან იმიტომ, რომ ბიზნესი არის დამოკიდებული მუნიციპალიტეტებზე. როცა ცოტა ახლოდან უყურებთ ტენდერებს და მე დავინტერესდი ამ ტენდერების გამოცხადებით, ძალიან საინტერესო არის, რომ ნახო, რომ ჯერ ერთი საკმაოდ რთულ ტენდერებისთვის სულ რაღაც ორ კვირას უტოვებენ ბიზნესებს, რომ გამოაცხადონ თავიანთი პროექტები და შეიტანონ თავიანთი წინადადებები, რაც ნიშნავს, რომ წინასწარ თუ არ იცი რა პირობებს გისვამენ და რაღაცა ძალიან რთულია და პრაქტიკულად შეუძლებელი რომ შეიტანო, ძალიან ხშირ შემთხვევაში უალტერნატივო წინადადება არის, სადაც კონკურენცია არ არსებობს და ძალიან ხშირ შემთხვევაში ასევე თუ დაუკვირდები და შეხვალ უფრო დეტალურად, ადამიანები, რომლებიც იგებენ ამ ტენდერებს, არიან ისინი, ვინც არიან დაახლოებული სწორედ მმართველ პარტიასთან. ეს ყველაფერი ქმნის იმ მდგომარეობას, რომ რეგიონებში ადამიანები არიან კიდევ უფრო იმ ზეწოლის ქვეშ, რომელსაც ასევე ვამჩნევთ დედაქალაქში, მაგრამ რეგიონებში ეს უფრო რთული არის და ამიტომ არის, რომ მზია ამაღლობელის პოზიცია არის კიდევ უფრო გმირული, ვიტყოდი, ვიდრე სხვისი, იმიტომ რომ ეს პოზიცია და ეს გამძლეობა უფრო რთული არის რეგიონში, სადაც ადამიანები არიან უფრო იზოლირებული, უფრო მოწყვლადი, იმიტომ რომ ხალხში რო ხარ და ბევრ ხალხში რო ხარ, ბევრად უფრო ადვილი არის ის პროტესტი, ვიდრე როცა ხარ იდენტიფიცირებული, იზოლირებული. ჩვენ ვხედავთ, რომ ეხლა დედაქალაქში დასჭირდათ რაღაცა ახალი კამერების შემოტანა კიდევ იმისთვის, რომ ადამიანების იდენტიფიცირება მოახდინონ და მერე მათზე გავრცელდეს ყველა ის რეპრესიული ზომები. რეგიონში ეს მარტივი არის, ყველა ყველას იცნობს და ამიტომ ეს პროტესტი არის ბევრად უფრო რთული და მეტსაც გეტყვით, ახალციხეში უწყვეტად მიმდინარეობს დღემდე, ყოველ დღე პროტესტები და ყოველ დღეს პროტესტის ფონზე საპატრულო პოლიციის სხვადასხვა ეკიპაჟი ამ პროტესტების მონაწილეებს აკვირდება კონკრეტული დისტანციიდან, შესაბამისად იქ სახისამცნობი კამერები არ არის საჭირო, ადამიანურ დისტანციაზე არის ყველაფერი ნათელი და თვალხილული. რადგან ახალციხე ვახსენე, მინდა თქვენი ხედვა გავიგო ეთნიკური უმცირესობების საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეთნიკური უმცირესობები არა მხოლოდ ინტეგრაციის კუთხით დღემდე რჩება პრობლემად სახელმწიფო პოლიტიკაში, არამედ რუსული დეзинფორმაციის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამიზნეებიც არიან. განსაკუთრებით ისეთ საზოგადოებას ვგულისხმობ, რომელიც ვერ საუბრობს ქართულ ენაზე, დამოკიდებულია სხვა საინფორმაციო წყაროებზე, მათ შორის ჯავახეთში, მათ შორის ქვემო ქართლში, წალკის მუნიციპალიტეტში გვაქვს ისეთი სოფლები, სადაც უმეტესწილად ან აზერბაიჯანულ ენაზე, ან სომხურ ენაზე საუბრობენ. წლების განმავლობაში ვერც წინა ხელისუფლების დროს, ვერც ამ ხელისუფლების დროს კომპლექსური პასუხით ვერ. უპასუხა ვერავინ ამ გამოწვევას და ეს რეგიონები ყოველთვის რჩება დეзинფორმაციის ქარცეცხლის ქვეშ. თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემის მოგვარებას? მე პირველ რიგში ვიტყოდი, რომ გეთანხმებით სრულიად იმაში, რომ ეს არის ის საკითხი, რომელშიც ბრალი არის ყველა რეჟიმები აქამდე და არსებულისაც იგივე, იმიტომ რომ არასოდეს, გარდა ერთი გამონაკლისი იყო ეს ჟვანიას პროგრამა, რომელიც დღესაც მუშაობს, მაგრამ არასაკმარისი, ეს არის ჩვენი ცენტრის ბრალი, ის რაც ხდება რეგიონებში, იმიტომ რომ მოთხოვნა გაიზარდა რეგიონებში რეალურად ქართული ენის სწავლის, მოთხოვნა ინტეგრაციის, ეს ყველაფერი არსებობს და რეალურად არ პასუხობს სათანადოდ ცენტრი. იმიტომ რომ არასოდეს ეს საკითხი არ გამختარა დიდი ქართული სტრატეგია, პრიორიტეტი, რომელშიდაც საბიუჯეტო პრიორიტეტი პირველ რიგში, თორე სხვანაირი პრიორიტეტები არ არსებობს, თუ იქ არ იმისკენ არ მიმართავ იმ რესურსებს და თანხებს, რაც საჭირო არის. ამიტომ არასოდეს არ ყოფილა საკმარისი მასწავლებელი გაგზავნილი რეგიონში. მეორე საკითხი იყო, რომელზედაც მე ადრეც მილაპარაკია, რომ მე მიმაჩნია და ეს არის სტრატეგიის ნაწილი და უნდა იყოს კარგად ახსნილი, რომ ბაგა-ბაღი არ შეიძლება რომ არ იყოს ქართულ ენაზე. მერე შეიძლება რომ იყოს ყველა ცალ-ცალკე ენა, კულტურა და ისა შემდეგ სკოლის ეტაპებზე და რომ იყოს ერთნაირად საშუალება რომ ისწავლო შენი ეთნიკური წარმომავლობის ენა და სახელმწიფო ენა, მაგრამ ბაგა-ბაღი თუ არ არის ქართულ ენაზე, მერე ძალიან ძნელი არის, იმიტომ მერე ყოველთვის რჩება ეს ენა როგორც უცხო ენა და ამიტომ ეს ინტეგრაციის ნაწილი ნაკლებად არის და რეალურად ჩვენ თუ გადავხედავთ რეგიონებს, ძალიან ცოტა ქართულენოვანი ბაგა-ბაღი არის იმ რეგიონებში, რომელზედაც ვლაპარაკობთ და დიდი უმრავლესობა, 90% მე მგონი, არის ან აზერბაიჯანულ ენაზე, ან სომხურ ენაზე. რაც ქმნის იმ პრობლემას ჩვენ თქვენ რო აღნიშნეთ. ბოდიში გაწყვეტინებთ, მაგრამ უმეტესად ამ მუნიციპალიტეტებში ბაგა-ბაღები საერთოდ არ არის. და მოსახლეობა დღემდე ითხოვს, რომ გაუხსნან და პასუხი არის ძალიან სუსტი. ემას ვამბობ, როცა არ არის ეს პრიორიტეტი, არ არის პრიორიტეტი და ისე იქ-აქ რაღაცას გავაკეთებთ, მაგრამ არ არის თანმიმდევრული, არ ჯდება რაღაც დაწერილ სტრატეგიაში, რომელსაც ყველა ეთანხმება და რეალურად აქ ეს უნდა იყოს ყველა პარტიის ერთიანი ძალისხმევა, იმიტომ აქ არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიული ამ გაგებით, ეს არის სახელმწიფო მართლაც მიზანი, რაც უნდა იყოს და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ამითი, როგორც ბევრი სხვა რამეთი, სარგებლობს რუსული პროპაგანდა და საინფორმაციო მათი ყველა ბერკეტს ხმარობენ, ძალიან კარგად იციან, იცნობენ ამ ქვეყნის მდგომარეობას, ამას აკეთებენ წლების მანძილზე, არ ახალი არის, მაგრამ ამას ემატება ახალი ტექნოლოგიები, ახალი საშუალებები და ჩვენ თუ არ დავიცავით სახელმწიფო ამ საფრთხეების წინაშე და ჩვენ რასაც ვხედავთ დღევანდელ დღეს, არის პირიქით ის, რომ კი არ ვიცავთ, პირიქით ხელს ვუწყობთ ამ პროპაგანდას და ამ საინფორმაციო ომს, რაც რეალურად არის გამოცხადებული საქართველოს წინააღმდეგ, ვითომც და მშვიდობის ფარის ქვეშ. თქვენ ეხლა ისეთი საკითხები ჩამოთვალეთ, რაც პირდაპირ მუნიციპალიტეტების დაქვემდებარებაში, მაგალითად ბაღები არის სწორედ მუნიციპალიტეტების დაქვემდებარებაში. როგორ ხედავთ მუნიციპალიტეტების ავტონომიების გაძლიერებას, დეცენტრალიზაციის გაძლიერების ხედვა თუ გაქვთ და დარწმუნებული ვარ გიფიქრიათ ამაზე, იმიტომ რომ წლების განმავლობაში სახელმწიფო სამსახურთან მჭიდრო ურთიერთობები გქონდათ. რამდენად შესაძლებელია საქართველოს მასშტაბის მქონე ქვეყნებში შეიქმნას მით უმეტეს ჯერ კიდევ მყიფე დემოკრატიის პირობებში, ახლა უკვე საერთოდ ავტოკრატიაზე ვლაპარაკობთ ამ რისკებზე, მაგრამ მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ მყიფე დემოკრატიას ვეძახდით, რამდენად შესაძლებელია პოსტსაბჭოთა კონტექსტის გათვალისწინებით ძლიერი ლოკალური დემოკრატიების განვითარება და კარგი დეცენტრალიზაციის შექმნა, იმიტომ რომ მაგალითად, როდესაც უკრაინას ადარებენ, უკრაინამ მოახერხა და დეცენტრალიზაციის რეფორმა საქართველოზე ბევრად უფრო ძლიერად განახორციელა. ჩვენ რა გვიშლის ამაში ხელს და თუ არის შესაძლებელი? მე მგონი რომ შესაძლებელი კი არა, აუცილებელი არის. ჯერ ერთი მე ვარ ნიკო ნიკოლაძის შვილთა შვილი და მოგეხსენებათ თუ რამდენად დიდი ადგილი ჰქონდა მის ქვეყნის წყობის იდეოლოგიაში, ასე ვთქვათ, თვითმმართველობას და არაფერი შეცვლილა, იმიტომ საქართველო არის სწორედ ის ქვეყანა, რომელსაც ჭირდება თვითმმართველობა და დემოკრატია და რაც გვიჭირს, უკვე აღარ გვიჭირს, უკვე გადასული ვართ სხვა განზომილებაში, მაგრამ რაც გვიჭირდა ვთქვათ დემოკრატიის მშენებლობაში, სწორედ დაკავშირებული არის იმასთან, რომ ადგილობრივი დემოკრატიაც ვერ ვისწავლეთ. იქ იწყება ყველაფერი, იქ იწყება სწორედ თემის მსჯელობა იმის შესახებ, თუ რა არის მთლიანად თემისთვის მნიშვნელოვანი და ასე მიღებული გადაწყვეტილებები და არა ცენტრიდან წამოსული, რაც არის პირდაპირ საბჭოთა სქემა და თუ გვინდა რომ ამ საბჭოთა სქემიდან გამოვიდეთ, გამოვდივართ მხოლოდ სწორედ თვითმმართველობით. ასევე ნამდვილ თვითმმართველობით იწყება პოლიტიკური ელიტის, ასე ვთქვათ, მზადება, იმიტომ შენ თუ იქ არ ისწავლე, რას ნიშნავს ურთიერთობა ამომრჩეველთან, რას ნიშნავს გადაწყვეტილებების დემოკრატიულად მიღება, იქ რო ახვალ, იქაც ვერ ისწავლი, იმიტომ იქ გექნება სულ სხვა მოთხოვნა ძალაუფლების. ამიტომ ეს არის გზა და თან ეხლა ისე როგორც არის მოწყობილი საქართველო როგორც სახელმწიფო, აქ რეგიონები ძალიან ძლიერად არიან წარმოჩენილი თავიანთი იდენტობით, თავიანთი კულტურით, თავიანთი თუნდაც ეკონომიკური განსხვავებული სახასიათით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამათ მისცე საშუალება, რომ განავითარონ ეს თვით იდენტიფიკაცია და ყველასთვის იყოს მორგებული იმ მდგომარეობასთან, რომელიც არსებობს ადგილად და მაშინ იქნება, რომ ადამიანები კი არ გადავლენ რეგიონებიდან ცენტრში და მერე ცენტრიდან საზღვარგარეთ, მაგრამ ექნებათ სწორედ უფრო მეტი მიბმა ადგილთან და უფრო მეტი საშუალებაც გაჩნდება იმისთვის, რომ განვითარდეს ადგილიდან და არა ვიღაცის მითითებებით ის რეგიონი. და არ გამომივა რომ არ გკითხოთ მედიის მიმართ ინიცირებული არაერთი კანონი, რომელიც მაქსიმალურად შეზღუდავს სამაუწყებლო მედიას, ანუ მაგალითად ეს შინაარსიც, რომელიც ახლა სამაუწყებლო მედიით უნდა გადაიცეს, შეიძლება ამ კანონებიდან გამომდინარე შეიზღუდოს და ვეღარ გადაიცეს. ასევე თუ კი ჩვენ საუბრობთ უკეთეს მომავალზე, საზოგადოების დიდ ნაწილს სწორედ ახალი საპარლამენტო არჩევნები ესახება ამ უკეთესი მომავლის წინაპირობად. თუმცა დასუსტებული მედიის და სამოქალაქო სექტორის პირობებში, როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ ახალი არჩევნების დანიშნვის შემთხვევაშიც კი შევძლებთ ჩვენ, watchdog-ები, მედია, სამოქალაქო სექტორი ჩვენი როლის სათანადოდ შესრულებას და იმ პირობების უზრუნველყოფას, რაც გამჭვირვალე არჩევნებისთვის არის აუცილებელი? იდეალური პირობები ნამდვილად არ შეიქმნება. პირიქით, ყველაფერს ეცდება ეს მმართველი პარტია იმისთვის, რომ ყველანაირად შეზღუდოს ეს პირობები, რაც მე მათ რომ მაინც ემზადებიან ამ არჩევნებისთვის, იმიტომ როგორც ჩვენ, იმათმაც იციან, რომ ასეთი კრიზისიდან და ასეთი ჩიხიდან, იმიტომ ჩიხში არის ქვეყანა, პარალიზებული არის და ასეთი ჩიხიდან ვერ გამოვა, თუ არა ერთადერთი იმ გზით, რომელიც გამოიგონა ისტორიამ, რომ უნდა დაუბრუნდე ხალხს და ხალხს კითხო რა უნდა. იქნება, ცხადი არის ძალიან ბევრი სირთულე, მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ არ მისცენ ადამიანებს თავიანთი ხმის მიცემის თავისუფალ საშუალებას, მაგრამ ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს და ამ ბრძოლაში უნდა შევიდეთ და უნდა გავიმარჯვოთ. ამ ფონზე, როდესაც უამრავი ადამიანი ყავს დაკავებული სისტემას, მიმდინარეობს რეპრესიები სექტორებში, განათლება, კულტურა და ასე შემდეგ. რას ეტყოდით თქვენ იმ ადამიანებს, რის იმედად უნდა განაგრძონ მათ ქუჩაში დგომა და არა მხოლოდ თბილისში, როგორც გითხარით, ბათუმში, ქუთაისში, გურიაში, სამცხე-ჯავახეთში აქტიურად გამოდიან ხალხი, მაგალითად წალკაშიც კი ვნახეთ ჩვენ საზოგადოების პროტესტი, რაც ისტორიას არ ახსოვს. არც საბჭოთა პერიოდში, რა თქმა უნდა, და არც შემდგომ საქართველოში. ამ ადამიანებს რას ეტყოდით, რის იმედად უნდა იდგნენ ისინი კვლავაც ქუჩაში? ყველაზე ძლიერი ის არის, რომ ამ ადამიანებს არ ჭირდებათ ჩემი თქმა. პირიქით, იმდენად თვითონ კარგად იციან, რომ სხვა ალტერნატივა არ არსებობს. ბრძოლის ბევრი სხვადასხვა ფორმა არსებობს და ჯერ არ არის ეს ბრძოლა გაშლილი ბოლომდე, მაგრამ რომ ალტერნატივა არ არსებობს, ჩემი გამხნევება მათ არ ჭირდებათ, იმიტომ რომ თვითონ არიან ის ადამიანები, რომლებიც გვაჩვენებენ მაგალითს, გვაჩვენებენ იმედს და ამბობენ ბოლომდე. ერთადერთი მე შემიძლია მათ ის ვუთხრა, რომ ამ ბოლომდე ბრძოლაში მეც ვიქნები. მას შემდეგ რაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ შეიქმნა ერთგვარი გაერთიანება და ცენტრი, ასევე თქვენი ლიდინგით, რამდენად ერთიანია ოპოზიცია ამ შემთხვევაში და ამჯერად მაინც, იმიტომ რომ 2024 წლის არჩევნებში თქვენი არაერთი მცდელობის მიუხედავად ჩვენ ვნახეთ, რომ ეს გაერთიანება ვერ შედგა. ეხლა როგორ არის? არც არასოდეს არ ყოფილა ჩემი მიზანი გაერთიანება. ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვთქვა, რომ გაერთიანება ნიშნავს, რომ ჩვენ ვამზადებთ მომავლისთვის კიდევ ერთხელ ერთპარტიულ მმართველობას. მე მგონი გვეყოფა, რაც მივიღეთ გამოცდილება აქამდე. მე ვამზადებ და ვარ საკმაოდ ოპტიმისტური ამ მიმართულებით, ვამზადებ ძლიერ კოორდინაციას, იმიტომ ძლიერი კოორდინაცია არის ის, რაც უძლებს ყველაფერს და ყალბი გაერთიანება არის ყველაზე მოწყვლადი. ამიტომ ვიცოდეთ ჩვენ რა გვინდა რეალურად, გვინდა ძლიერი კოორდინაცია არა მხოლოდ პოლიტიკური პარტიების, ასევე ამ საზოგადოების, რომელიც არის წამყვანი ამ პროტესტში დღეს და რომელსაც უნდა ქონდეს თავისი ადგილი ამ კოორდინაციაში, ასევე ის ბიზნესი, რომელიც დღეს თავისი კუთხით ეხმარება ამ საპროტესტო მოძრაობას. ანუ ყველანი, ვინც არიან ჩართული, ყველა სეგმენტი ამ საზოგადოების ამ კოორდინაციაში უნდა მონაწილეობდეს თავისი საშუალებებით იმისთვის, რომ ჩვენ ნამდვილად გავშალოთ ის, რაც უნდა იყოს საზოგადოებრივი ბრძოლა. კოორდინაცია კიდევ ერთხელ არის აუცილებელი, იმიტომ თუ არა დაქსაქსულები ვართ და არ ღებულობს ეს მოძრაობა თავის ბოლო ფორმას, მაგრამ ერთიანობა არის ის გარედან შემოგზავნილი, ასე ვიტყოდი, თემა, რომელიც მიუღწევადი არის, იმიტომ რატომ ადამიანები არიან სხვანაირი, სხვადასხვა პირიქით იქმნება, მე მგონი, როგორც მესმის ახალი პარტიები, ეს არის ახალი სისხლი, რომელიც შემოვა ამ ქვეყანაში. მთავარი არის, რომ დაპირისპირება არ იყოს და იყოს ყველაფერი რამდენადაც შეიძლება კოორდინაციაში მოყვანილი. და თქვენ მე ამაზე ვარ პასუხისმგებელი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. როგორია ცხოვრება მეწყერ საშიშ ზონაში? ჩემი კოლეგები ინგა ერიციანი და მიშა დარბაიძე ადიგენში იმყოფებოდნენ. ესაუბრნენ ოჯახებს, რომლებიც დაბზარულ კედლებში ცხოვრობენ. იატაკის დეფორმაციის გამო კი კარსაც რთულად აღებენ. კადრებში ნახავთ ერთი წლის განმავლობაში სხვადასხვა პერიოდულობით გააქტიურებული მეწყრის შედეგებს და ხალხს გეოლოგიური დასკვნების მოლოდინში. ეს სოფელი უდეა, ეგრეთ წოდებული პირდაპირების დასახლება. უკვე ერთი წელია ამ ტერიტორიაზე ხალხი თითქმის აღარ ცხოვრობს. მათი სახლები შარშან მეწყერმა დაანგრია, დააზიანა და საცხოვრებლად საშიში გახადა, რის გამოც მოსახლეობა იძულებული გახდა გადასახლებულიყო. ეს კაკლის ხეა, რომელიც მეწყერმა შუაზე გახლიჩა. ერთი წლის წინ გადაღებულ კადრებში ის ასე გამოიყურებოდა, ახლა კი ასეთ მდგომარეობაშია. პირდაპირებში მცხოვრებთა ნაწილმა სახლი მეწყრის შემდეგ მალევე დატოვა, ნაწილი ჯერ კიდევ აქ ცხოვრობს და გადასასვლელად ემზადებიან. ადიგენის მერიის ცნობით, მათ რამდენიმე დღის წინ მიიღეს გეოლოგიური დასკვნა, რომლის მიხედვითაც განსახლებას კიდევ სამი ოჯახი ექვემდებარება. კონკრეტულად რა წერია დასკვნაში? ამის გასაგებად ადიგენის მერიიდან საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა შემოგვთავაზეს. ჩვენ უწყებას კითხვებით უკვე მივმართეთ. რო დასკდა ეს აგერ შევკარი უგოლნიკებში და არაფერი რო არ ეშველა, უგოლნიკიც გაღლონული ემჩნევა. რავი, არ გაჩერდა რაც საერთოდ არაფერი. ამ სამ ოჯახს შორის არ არიან პარუნაშვილები. სოსო პარუნაშვილის საცხოვრებელ სახლს ბზარები ერთი წლის წინ გაუჩნდა. ბზარები თითქმის მთელ შენობას გასდევს. დაზიანდა ეგრეთ წოდებული სახლის სარტყელი, კედლები, ჭერი. სოსო პარუნაშვილი გვეუბნება, რომ რამდენიმე თვის წინ სახლის გამაგრება საკუთარი ძალებით სცადა, მაგრამ ვითარება ვერ გაუმჯობესდა. შარშან ზაფხულში ეს რიკი იყო დაწყებული, მაგრამ ეს გამაგრება რო გავუკეთე გარედან რა, ეს უგოლნიკებში არმატურებს შევკარი, მეგონა გააჩერებდა, მაგრამ არავითარი გაჩერება პირიქით იმას აქნა, დაჟე უგოლნიკმა მუცელი გაიკეთა. უკვე მჩნევა რომ გადაიტანა, შუა წელმა წაიღო, ახლა ზედა-ქვედა თავი შეაჩერა და შუა წელი გაიტანა იმჩნევა. გამაგრებას ამას არაფერი არ უშველის. იმ დონეზე დახეთხილია, ეზოშიც რო გახვიდე სულ წყლები დგას. ამ წუთში კი თოვლია, მაგრამ ზაფხულშიც აი ოდნავ იწვიმას და ვერ გადიხარ ვალნიკების გარეშე. კარები უკვე მეტი აღარ იყო. მეწყერმა დააზიანა და ასე გამოიყურება პარუნაშვილების საცხოვრებელი სახლის ახლად დაგებული იატაკიც. გატეხილია, დაიწია და სულ დაინტრო მეტლახიც და ყველაფერი. მანამდე იმდენად არ იყო, ნაკლებად იყო, მაგრამ ეს კი შუა გახეთქილები იყო, მაგრამ რო დაიწია, ერთი წელია დაიწყო. ადიგენის მერი გოჩა ქიმაძე გვეუბნება, რომ ჩატარებული გეოლოგიური კვლევის დასკვნის მიხედვით სახლი არ ექვემდებარებოდა დემონტაჟს და გამაგრება სჭირდებოდა. მისივე თქმით, იქიდან გამომდინარე, რომ მეწყერი კვლავ აქტიურდება, გეოლოგები განმეორებით მოიწვიეს, რომლებიც კიდევ ერთხელ შეისწავლიან სახლის მდგომარეობას, თუმცა კონკრეტულად რა ვადებში უცნობია. გამოიკვეთა გეოლოგიური დასკვნის შემდეგ, რომ ეს სახლი არ ექვემდებარება დემონტაჟს, ანუ განსახლებას არ ექვემდებარება და დაექვემდებარა გამაგრებით სამუშაოებს. თუმცა ამ ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება იქ გამაგრებითი სამუშაოების ჩატარება გადაიდოს კიდეც, რამე თუ ვხედავ, რომ მეწყერი ნელა-ნელა ისევ იწყებს გააქტიურებას, დამატებით გეოლოგები წერილი გაგზავნილი გვაქვს, მოწვეული გვაქვს და დავადგენთ თუ ის დემონტაჟს ექვემდებარება, დემონტაჟს გავუკეთებთ. სანამ გეოლოგები საცხოვრებელი სახლის მდგომარეობას კიდევ ერთხელ შეისწავლიან, პარუნაშვილები იძულებულები არიან დაზიანებულ სახლში იცხოვრონ, რადგან ალტერნატიული ფართი არა აქვთ. დღეს ჩვენი რესპონდენტი კიდევ ერთხელ დაგვიკავშირდა და გეოლოგიური დასკვნა მოგვაწოდა, სადაც წერია: ორივე სართულზე დაბზარულია. როგორც შენობის მზიდი კედლები, ისე შიდა ტიხრები. დამჯდარია სამხრეთი კედელი, სადაც შეინიშნება 2 სანტიმეტრამდე დიაგონალური ბზარი. ამობერილია იატაკი და დამსკდარია კერამიკული ფილები. აგრეთვე კარ-ფანჯარას უჭირს გაღება დახურვა. სახლის დაზიანების ძირითადი მიზეზი ფერდობში არსებული გრუნტის წყლების მაღალი დონეა, რაც მთელი უბნის პრობლემაა. სიმონ პარუნაშვილის სახლს ესაჭიროება დაზიანებული მზიდი კედლის აღდგენა-გამაგრება, სახლის გარშემო ღრმა სადრენაჟო სისტემის მოწყობა, სახლის სახურავის გარშემო ჟოლობების და მილების მოწყობა. სოფელ უდეში აქტიური მეწყერი ხიფათს ქმნის შიდა საავტომობილო გზაზეც. აქ მიწა 3 დღის წინ ჩამოიშალა, შედეგად გადაადგილება ჩაიკეტა. აქ მცხოვრები ალექსი თუმანიშვილი გვეუბნება, მიწის მასა გზაზე 3 დღის წინ ჩამოიშალა და მიმოსვლა შეზღუდდა. ეს გზა რამდენიმე ოჯახს ცენტრალურ გზასთან აკავშირებს. ახლა ადგილობრივები სახლებთან შემოვლითი გზით დადიან. შემოდგომით შემოვდიოდი ჩვეულებრივ რა. ეხლა ეს 3-4 დღეა უფრო მოემატა. გამგებელთან შევთანხმდით, რომ ცოტა ეს თოვლი და რამე დადნესო და გზას გაიკეთებთო რა. ადიგენის მერი გოჩა ქიმაძე ამბობს, რომ გზას მას შემდეგ გაწმენდნენ, რაც ნიადაგი გაშრება. ახლა ტერიტორია თოვლით არის დაფარული. ჯერ სველი არის ნიადაგი ეხლა იქ, აი ველოდებით ალბათ 5-6 დღის განმავლობაში მიწა შედარებით შეშრება, რომ აზრი ქონდეს გაწმენდას, იმიტომ რომ თუ ცოტა მიწა არ შეშრა, ის რამდენს გავწმენდავთ, იმდენი მოდის იქ ჩამოდის და ამაგას გავაკეთებთ. ადიგენში განგრძობადი მეწყრის შედეგად ჯამში რამდენი ოჯახი გახდა იძულებული შეეცვალა საცხოვრებელი. ადიგენის მერიაში ინფორმაციის საჯარო წესით მიღება შემოგვთავაზეს. ჩვენ მონაცემები უკვე გამოვითხოვეთ. ვიდრე გაერთიანებულ მონაცემებს მივიღებთ ადიგენის მერიაში დაზარალებული მოსახლეობისთვის გაცემული კომპენსაციის ოდენობას გვეუბნევიან. უწყების თანახმად სტიქიისგან დაზარალებულ მოსახლეობას, მათ ვისაც ალტერნატიული საცხოვრებელი სახლი ჰქონდათ, 30 000 ლარი დაურიცხეს, ხოლო დანარჩენებს 50 000 ლარი. მერის გოჩა ქიმაძის თქმით, კომპენსაცია ჯამში 51 მოსახლეზე გასცეს. ჯერ იყო 18 სახლი, რომელიც განსახლებას ექვემდებარებოდა. შემდეგ სამი. მალევე დაემატა და გახდა 21. და შემდეგ, როდესაც პროცესები განვითარდა და დაველოდეთ ბოლოს 51 ოჯახმა მიიღო წელს კომპენსაცია. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე არსებული ინფორმაციის მიხედვით, უდეში მეწყრის შედეგად დაზარალებული 14 სახლის რეაბილიტაციისთვის 270 000-ზე მეტ ლარზე ტენდერი ორ ეტაპად გასული წლის 25 დეკემბერს გამოცხადდა, თუმცა არც ერთი არ შედგა. მერი ამბობს, რომ სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობა არავინ მიიღო და გეგმავენ ტენდერი ხელახლა გამოაცხადონ. რამდენად არის საფრთხე იმისა, რომ დითოვლობის შემდეგ მეწყერი კვლავ გააქტიურდეს და როგორ შეიძლება პროცესის პრევენცია? ვკითხეთ არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების ხელმძღვანელს ნინო ჩხობაძეს. ეს მიწა ფაქტიურად იხსნება და საკმაოდ მოძრავი ქანებია. ეხლა დიდ თოვლობაზე შეიძლება უფრო მეტად გააქტიურდეს, იმიტომ რომ ამის საფრთხე ნამდვილად არის. მე უბრალოდ ძალიან ვშიშობ, რომ ამ ფონზე კლიმატის ცვლილების და თუ ძალიან სწრაფი ტემპერატურის აწევა მოხდა, შეიძლება არა მარტო ის დაფიქსირებული ზონა იყოს, არამედ ცოტა მეტი შეიძლება უფრო მასშტაბური გახდეს და დაცურება ნიადაგის და მეწყრული პროცესი უფრო გააქტიურდეს. ეს საფრთხე ნამდვილად არსებობს, მაგრამ ნუ წინასწარ ამას ვერ ვამბობთ. უბრალოდ ძალიან ფრთხილად, მაქსიმალურად, სადაც კი უკვე გასახლება უნდა მომხდარიყო, უნდა გააქტიურდნენ და უნდა გადაიყვანონ ხალხი, იმიტომ რომ რამე მსხვერპლი არ მოყვეს ამას. ძალიან რთული პროცესია მეწყერის შეჩერება, თუმცა არსებობს მეთოდოლოგიები, რომელიც შეიძლება თვითონ მოსახლეობამაც გამოიყენოს, ანუ ჩვენ მაქსიმალურად უნდა მოვაცილოთ წყალი და ტერასირება კიდე რაღაცნაირად შველის ამ პროცესებს. ჩვენი რედაქცია ცდილობს გაარკვიოს, იყო თუ არა ტერიტორია გეოლოგიურად შესწავლილი მაშინ, როდესაც მოსახლეობა ეგრეთ წოდებულ პირდაპირებში დასახლდა. მერიიდან და გარემოს ეროვნული სააგენტოდან საჯარო ინფორმაცია ამ თემაზეც გამოვითხოვეთ. თემაზე მუშაობას განვაგრძობთ. ევროპელმა ლიდერებმა მსჯელობა საკუთარი ერთობლივი თავდაცვის გაძლიერების აუცილებლობაზე დაიწყეს. რუსეთის აგრესიის პირისპირ მყოფ ქვეყნებში მიმდინარეობს დისკუსია ევროპის კონტინენტის თავდაცვის გაძლიერებისა და განმტკიცებისთვის საჭირო გზების გამონახვაზე. ამერიკის ხმის რეპორტაჟი. მას შემდეგ, რაც მარტის დასაწყისში შეერთებულმა შტატებმა უკრაინას დახმარება შეუწყვიტა და ამერიკაში დამზადებული ზოგიერთი იარაღის გამოყენებაც შეუზღუდა, ევროპელმა ლიდერებმა განაცხადეს, რომ კონტინენტის უსაფრთხოებისთვის კიევის მხარდაჭერა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო და რომ ისინი საკუთარი თავდაცვის არქიტექტურის გაძლიერებაზე თავად იზრუნებენ. თეთრი სახლის ადმინისტრაციის განმარტებით, დახმარების შეწყვეტის მიზანი ზეწოლა იყო, რათა მხარეები სამშვიდობო მოლაპარაკების მაგიდასთან მიეყვანა. როგორც კი ტრამპის ადმინისტრაციამ უკრაინის დელეგაციასთან შეთანხმებას მიაღწია, კიევს ვაშინგტონის დახმარება აღუდგა. უკრაინაში მშვიდობის დამყარების აუცილებლობას შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა პიტ ჰეგსეთმა ხაზი ბრიტანელ კოლეგასთან ბოლო შეხვედრაზეც გაუსვა. We want to work together to achieve. ჩვენი სურვილია ერთობლივად მუშაობა ევროპაში მშვიდობისა და უსაფრთხოების მისაღწევად, უკრაინაში ომის დასასრულებლად, კონტინენტზე მდგრადი შეკავების უზრუნველყოფით და შემდეგ ჩვენი მოკავშირეების შესაძლებლობებისა და თავსებადობის გაზრდით. ძალზედ მაიმედებელია ჩვენი ბრიტანელი და ფრანგი მეგობრების ინიციატივა, რომლებიც ამბობენ, რომ უკრაინაში მშვიდობის დამყარების მიზნით მზად არიან ლიდერობა თავის თავზე აიღონ. გვჯერა, რომ ნატოს ევროპული ლიდერობა გაერთიანებული სამეფოსა და სხვა ქვეყნების ხელმძღვანელობით კონტინენტის თავდაცვის მომავალია. And you challenged. თქვენგან გამოწვევა მივიღეთ მეტად ჩავრთულიყავით უკრაინაში, გაგვეზარდათ თავდაცვის ხარჯები, გაგვეძლიერებინა ევროპის უსაფრთხოება. და მე გეუბნებით, რომ ასეც მოვიქეცით, ამას ვაკეთებთ და მომავალში მეტსაც გავაკეთებთ. საფრანგეთმა პარიზის თავდაცვისა და სტრატეგიის ფორუმს უმასპინძლა, რომელიც მიზნად ევროპის უსაფრთხოებისა და თავდაცვის საჭიროებათა საკითხების განხილვას ისახავდა. ევროპის თავდაცვის მინისტრებმა იმ ბარიერების მოხსნის გზებზე იმსჯელეს, რაც კონტინენტზე სამხედრო მრეწველობის გაზრდას, წვრთნებსა თუ სამხედრო ბაზების გაფართოებას უშლის ხელს. უმრავლესობა ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურის გაძლიერების აუცილებლობაზე თანხმდება. The United States has made it clear. აშკარაა, რომ შეერთებული შტატებისთვის უკრაინის მხარდაჭერა უპირობო აღარ არის და რომ ევროპისთვის ათწლეულობით ამერიკაზე დაყრდნობა გარანტირებული აღარაა. მას დამსახურება დასჭირდება. შესაბამისად, ევროპამ საკუთარი უსაფრთხოების არქიტექტურა უნდა გააძლიეროს და ამისთვის დიდი დრო აღარ გვაქვს. არასრულფასოვნების კომპლექსი უნდა დავძლიოთ. გაცილებით ძლევამოსილები ვართ, ვიდრე გვგონია და ეს ძალა უსაფრთხოებაში უნდა გამოვიყენოთ. პუტინმა გარკვევით დაგვანახა, რომ იმპერიული წარსულისკენ მიმართულ კამპანიაში მისთვის უკრაინა ბოლო გაჩერება არ არის. ის გააგრძელებს აგრესიასავლენისა და ტერიტორიების გასაფართოებლად. დადგა დრო პუტინი გამოვაფხიზლოთ და ვაჩვენოთ, რომ მისი ოცნებები რეალობას აცდენილია. საფრანგეთის თავდაცვის მინისტრმა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ კიევის უსაფრთხოების მთავარი გარანტია უკრაინის შეიარაღებული ძალები იქნება. შესაბამისად, სამომავლოდ სამშვიდობო მოლაპარაკებაზე პარიზი უკრაინის დემილიტარიზაციას გამორიცხავს. Et donc il s'agit de cet après-midi de se projeter. ჩვენ უკრაინის ნებისმიერი სახის დემილიტარიზაციაზე უარს ვიტყვით. ევროპის კონტინენტის არმიათა უპირველესი მოვალეობაა საკუთარი თავი დოქტრინული მზარდი შესაძლებლობებისა და ინტელექტის ჩარჩოებში მოიაზრონ, რომელზე დაყრდნობაც უკრაინის არმიას არა მარტო მომავალ წელს, არამედ შემდეგი 5, 10, 15 წლის განმავლობაში შეეძლება. პარიზში შეკრებილმა ევროპის თავდაცვის მინისტრებმა იმსჯელეს იმაზეც თუ როგორ უნდა დაფინანსდეს ერთობლივი თავდაცვა, განიხილეს ახალი საერთო სესხის პირობები, ევროკავშირის საფონდო შესაძლებლობები და ევროპული საინვესტიციო ბანკის გაზრდილი როლი. ექსპერტთა ნაწილი ვარაუდობს, რომ ევროპას თავდაცვის სუბსიდირების პრობლემა არ ექნება. მათ შორისაა თადარიგის გენერალი უესლი კლარკი, რომელიც ამერიკის არმიაში 38 წელი მსახურობდა და ნატოს ჯარების მთავარ სარდალიც იყო. ასევე გერმანული საკონსულტაციო ბიუროს წარმომადგენელი მათია ნელესი. They could if they quickly accelerate what they're doing. ევროპელები ამას შეძლებენ თუ დაუყოვნებლივ ააჩქარებენ იმას, რასაც უკვე აკეთებენ და დათმობენ საკუთარი საოპერაციო მზაობის ნაწილს, რათა უკრაინის შეიარაღებული ძალები საჭირო აღჭურვილობითა და მდგრადობით უზრუნველყონ. უკრაინელები მთელი ევროპისთვის იბრძვიან და ვფიქრობ, მათ ეს კარგად აქვთ გაცნობიერებული, თუმცა სხვადასხვა ხარისხით. The money is ფული პრობლემა ნაკლებად მგონია, მთავარია გადაწყვეტილება. კოვიდის პანდემიის მაგალითზე დავინახეთ თუ რა სწრაფად შეძლო ევროკავშირმა ასობით მილიარდი ევროს მობილიზაცია. ევროპელი ლიდერები უცხოეთიდან იარაღის შეძენას თავდაცვის საკუთარი მრეწველობის გაზრდას ამჯობინებენ. თუმცა ბრიტანელი ანალიტიკოსი და რუსეთის სპეციალისტი მარკ გალეოტი იმასაც უსვამს ხაზს, რომ ამგვარი ინდუსტრიის მშენებლობას გარკვეული დრო დასჭირდება. You do not თავდაცვის სამრეწველო კომპლექსს ერთ ღამეში ვერ ააშენებ. ის ვერც სწრაფ შედეგებს მოიტანს და რაღა თქმა უნდა, ვერც უკრაინაში მიმდინარე ომზე ექნება უშუალო გავლენა. ევროპაში ერთ-ერთ გამოწვევად უნგრეთისა და სლოვაკეთის პოზიციები რჩება, რომლებიც უკრაინის მხარდაჭერის გაგრძელებას არ ემხრობიან. თუმცა მსგავსი წინააღმდეგობის დაძლევა ევროკავშირმა არაერთხელ შეძლო, მათ შორის უკრაინაში აგრესიის გამო რუსეთზე სანქციების დაწესების გადაწყვეტილების მიღებისასაც. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. სათვალე დასრულებულია. შევხვდებით ერთ კვირაში. გმადლობთ რომ გვიყურებთ.